ქუთაისის სპორტის სასახლეში გივის სარდანიძის სახელობის ტურნირი სამბოში გაიმართა. შეჯიბრი მერიის სპორტის განყოფილების ორგანიზებით ჩატარდა. მასში მონაწილეობას იღებდა 12 გუნდი, როგორც ქართველები, ასევე მეზობელი ქვეყნებიდან, მათ შორის მსოფლიო ჩემპიონები და პრიზიორები. ტურნირი ყოველწლიურად ფართო მასშტაბიანი ხდება. გამარჯვებულებს თასები და მედლები გადაეცემათ. მონაწილეობას ღებულობს აქ 12 გუნდი, მათ შორის ერევნიდან არის საკმაო რაოდენობის ჩამოსული. საკმაოდ ძლიერი მოჭიდავეები არიან. არიან მსოფლიო ჩემპიონები და პრიზიორები. როგორც ჩვენი, ასევე ჩამოსულები. გივი სარდანაძის ტურნირი უკვე საერთაშორისო დონის გახდა და მარტო საქართველოს სპორტული სკოლები არ ღებულობენ მონაწილეობას, კავკასიიდანაც ყავს სტუმრები და ძალიან ესეთი კარგი ჩართულობა, აქტიურობა, თვითონ რაც შეეხება ბატონ გივის, ან კარგი საუკეთესო მწვრთნელია ერთ-ერთი ამ სფეროში, დიდებს შორის მოქმედი მსოფლიო ჩემპიონის აღმზრდელი და მის გარდა კიდე ძალიან ბევრი ტიტული აქვს მის მოსწავლეებს მოპოვებული და მიხარია, რომ ეს ტურნირი ყოველწლიურად უფრო და უფრო წინ მიდის, მონაწილეობის რაოდენობაც იზრდება და საერთაშორისო არეალიც ფართოვდება. ამ ტურნირის ორგანიზებას უწევს ქალაქ ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერიის სპორტის განყოფილება. მონაწილეობას ღებულობენ არამხოლოდ საქართველოდან, არამედ სომხეთის წარმომადგენლებიც და ვთქვით, რომ ერთ-ერთი საკმაოდ საინტერესო ტურნირი არის, რომელიც კი წლის განმავლობაში ტარდება.